ნინევიის გათხრები. ბაბილონი და ნინევია. ამ ორდიდებულ ბიბლიურ ქალაქთან არაერთი რომანტიკული ამბავია დაკავშირებული. ძველი აღთქმა გვიყვება მეფე ნაბუქოდონოსორზე, რომელიც დაახლოებით ძველ წელთაღრიცხვით 605-561 წლებში მეფობდა. ძველი ბაბილონის ახლანდელი სამხრეთ ერაყის ტერიტორია უდიდეს მეფეზე. ის დაუნდობელი დამპყრობელი იყო და იმით გაითქვა სახელი, რომ თავის დედაქალაქში ებრაელები დაეტყვევებინა. მისი ძლევამოსილი იმპერიის მოხვეჭილი ქონების წყალობით საოცარი დედაქალაქი აშენდა. მოგვიანებით, დაწერილი ბერძნული წყაროების თანახმად, ათასობით მონამ ქალაქს ისეთი სქელი კედელი შემოარტყა, რომ მის თავზე ეტლებით რბოლაც კი შეიძლებოდა. გადმოცემის თანახმად, ნაბუქოდონოსორმა თავისი ტერასებიანი სასახლისთვის თვალწარმტაცი დაკიდებული ბაღები გააშენებინა, რომლებიც ძველი სამყაროს 7 საოცრებიდან ერთ-ერთად მოიხსენიება. მისი დედაქალაქი ასურული ცივილიზაციის დამხობასთან ერთად გაქრა. იმ რამდენიმე ევროპელმა მოგზაურმა, რომელმაც ბაბილონს მიაღწია, თავი ტრიანი მიწაყრილების მშრალ ვერულ ბუნებაში ამოყო. საუკუნეების გასვლა გახდა საჭირო, სანამ გერმანელი არქეოლოგები მისი ნაწილების რეკონსტრუქციას შეძლებდნენ. ნინევია მოშორებით დინარის ზემო წელში მდებარეობდა, იქ სადაც დღეს ჩრდილოეთ ერაყია. ძველი წელთაღრიცხვით 612 წელს ის დიდი ასურული ქალაქი იყო. მისი სახელი ბიბლიის დაბადების წიგნშია მოხსენიებული. ესაია წინასწარმეტყველის მიხედვით, ღმერთმა ამპარტავანი ნინევიელები დასაჯა. მან ნინევია უდაბნოსავით გაახრიოკა. მიწის ზემოთ ერთი შენობა ან ტაძარიც კი აღარ დარჩა. მოგვიანებით, როცა ეს ადგილი ევროპელებმა მოინახულეს, აღნიშნეს, რომ ასურელები ღმერთის რისხვას მართლაც გაენადგურებინა. ბაბილონი და ნინევია ისტორიის ჭრილში მოექცა. მათ შესახებ ადამიანებმა მხოლოდ ბიბლიიდან იცოდნენ. ასე იყო საოცარი არქეოლოგიური აღმოჩენების წყალობით ბიბლიური ისტორიების სისტორის დამტკიცებამდე. 1841 წელს ფრანგული აზიური საზოგადოების გავლენიან მკვლევართა ჯგუფი ნინევიაში იმიმედით ჩავიდა, რომ გათხრების მეშვეობით ისერ გასაოცარ რამეს აღმოაჩენდა, რომ საფრანგეთს სახელს მოუხვეჭდა. 1842 წელს მთავრობამ მოსულში თავის კონსულად წარმომადგენლად პოლ ემილ ბოტა დანიშნა. ბოტა იქამდე ეგვიპტეში მსახურობდა დიპლომატად და ამ ახალი თანამდებობისთვის არაბულის ჩინებური ცოდნის გამოც აირჩიეს. მისი არაოფიციალური დავალება ნინევიის გათხრები იყო, იმის მიუხედავად, რომ დიპლომატი არანაირ შესაბამის გამოცდილებას არ ფლობდა. ბოტას დაუხვეწელი მეთოდებით წარმოებული გათხრები მეტწილად უშედეგო აღმოჩნდა, რადგან მან ნინევიის პუიუნჯიკის გორაკის მხოლოდ სტერილურ ზედა შრეებში, ესაა ფენებში, რომელშიც არც ცვლებია, არც იარაღი ჩააღწია. ნინევიის მსგავსი ქალაქის გორაკები თანდათანობით ფორმირდება. ერჩრეს მეორე ემატება. მათ შორის უძველესი ფენები კი, რომლებიც როგორც წესი ყველაზე მნიშვნელოვანიცაა, მიწაში ყველაზე ღრმად მდებარეობს, მაგრამ ბოტამ ამის შესახებ არაფერი იცოდა. მან ზედაპირთან ახლოს აწარმოა გათხრები და დიდად არაფრით გამორჩეული რამდენიმე წარწერიარი არკურისა და თაბაშირის ფრაგმენტების გარდა ვერაფერი იპოვა. მაგრამ მერე, თვეობით მუშაობის თავზე, მისი იღბალი როგორც იქნა შეიცვალა. კუიუნჯუკიდან ჩრდილოეთით დაახლოებით 22 კილომეტრის დაშორებით მდებარე სოფლის ხორსაბადის მკვიდრმა ბოტას რამდენიმე წარწერიანი აგური აჩვენა. მანვე უამბო, რომ მისი სახლის გარშემო უძველესი გორაკის მიდამოებში უამრავი მსგავსი არტეფაქტის პოვნა იყო შესაძლებელი. კონსულმა ნაამბობის გამოსაძიებლად სოფელში ორი კაცი გაგზავნა. ერთი კვირის თავზე ერთ-ერთი მათგანი უკან აღფრთოვანებული დაბრუნდა. მცირე მასშტაბიანი გათხრების შედეგად უცხო ცხოველების ნახატებით დაფარული კედლები გაშიშვლებული იყო. ბოტა დაუყოვნებლივ გაემგზავრა ხორსაბადში. ის განაცვიფრა იმ დახვეწილმა ჩუკურთმებმა, რომლებიც ამოთხრილ პატარა ორმოში გამოჩენილ კედლებზე დაეტანათ.
უჩვეულო შესახედაობის წვერებიან კაცებს გრძელი მანტიები ემოსათ და ფრთიანი ცხოველებისა და სხვა ველური არსებების გვერდით დააბიჭებდნენ. ბოტამ თავისი მუშები სასწრაფოდ გადაიყვანა ხორსაბადში. სულ რაღაც რამდენიმე დღეში გათხრებმა უძველესი და უცნობი მეფის სასახლის ქანდაკებებიანი კირქვის ფილების მთელი წყება გამოაშკარა. ბოტამ პარის თავისი ტრიუმფის მაუწყებელი წერილი გაუგზავნა, რომელშიც ირწმუნებოდა ბიბლიური ჭეშმარიტება გამოვამჟღავნეო. ნინევია ხელახლა აღმოჩენილი, წერდა ის ამაღად. საფრანგეთის მთავრობამ მას გათხრების გასაგრძელებლად 3000 ფრანკიანი გრანტი გადასცა. ბოტამ 300-ზე მეტი მუშა დაიქირავა, რადგან იცოდა, რომ მნიშვნელოვანი აღმოჩენებისთვის დიდ მასშტაბიანი გათხრები იყო საჭირო. მან მესოპოტამიაში, ბერძნული ტერმინია, აღნიშნავს მიწას მდინარეებს შორის, ანუ შუა მდინარეებს. უზარმაზარი მასშტაბის გათხრების იმ ტრადიციას ჩაუყარა საფუძველი, რომელიც მეოცე საუკუნემდეც კი გაგრძელდა. საფრანგეთმა გონივრული გადაწყვეტილება მიიღო და ხორსაბადში გაგზავნა არქეოლოგიურ გათხრებზე მუშაობაში გამოცდილი მხატვარი, პარიზელი ეჟენ ნაპოლეონ ფლანდინი. ის და ბოტა 1944 წლის ოქტომბრის მიწურულობამდე მუშაობდნენ გათხრებზე. მათ სასახლის იმ შემოღობილი ტერიტორიის საზღვრები დაადგინეს, რომლის ფართობი აღემატებოდა 2.5 კილომეტრს. მუშები, სადაც კი შესაძლებელი იყო, სახლის კედლებს მიუყვებოდნენ. ამ გზით მათ მიაგნეს ისეთ სცენებს, რომლებშიც მეფე ომში იბრძოდა, ქალაქებს ალყაში აქცევდა, სანადირო თამაშებში იყო ჩართული, არ თულ რელიგიურ ცერემონიებში მონაწილეობდა. სასახლის შესასვლელს ადამიანების თავიანი ლომები და ხარები იცავდნენ. ერთი გათხრების შედეგად ამდენი საგანძური აქამდე არასოდეს გამოაშკარავებულიყო. ფლანდინი პარიზში 1844 წელს დაბრუნდა და თან ჩაიტანა ნახატები, რომლებმაც ფრანგი მკვლევრები აღაფრთოვანა. ეს იყო სრულიად ახალი სახელოვნებო ტრადიცია, რომელიც დიდად არც ბერძნულს, არც ნილოსურს და არც რომაულს არ ჰგავდა. პარიზში ბოტაც დაბრუნდა. მან გათხრების ანგარიში შეადგინა და მას ფლანდინის ნახატების 4 ტომი დაურთო. ნამუშევარმა საოცარი სენსაცია მოახდინა. ბოტა ამტკიცებდა, რომ ხორსაბადში ნინევია აღმოაჩინა. ეს ცდებოდა, თუმცა მისი გამტყუნება რთულია, როგორც ბელცონის ეგვიპტეში, მასაც არ შეეძლო სასახლის წარწერების წაკითხვა. ახლა კი ვიცით, რომ ბოტამ სინამდვილეში ასურეთის აგრესიული და წარმატებული დამპყრობელი მეფის სარგონ მეორის 721-705 წლები ძველი წელთაღრიცხვით სასახლე დურ შარუქინი გათხარა. მისი დედაქალაქის ადგილმდებარეობის დადგენას კი წლები დასჭირდა და გადამწყვეტი აღმოჩნდა ეგრეთ წოდებული ლურსმნული, მომდინარეობს ლათინური სიტყვიდან სოლი, სიმბოლოთა ფორმიდან გამომდინარე, წარწერების გაშიფრა. იმ პერიოდისთვის ბოტა საზოგადოებრივი თვალსაჩინიდან უკვე გაუჩინარებულიყო, რადგან ლიბანში ნაკლებად გავლენიან თანამდებობაზე დაინიშნათ. ის არქეოლოგიას აღარასდროს დაბრუნებია. მაგრამ ზუსტად იმ დროისთვის, როდესაც ბოტა ნინევიაში 1842 წელს მუშაობას იწყებდა, ახალგაზრდა ინგლისელი სახელად ოსტინ ჰენრი ლეიარდი 1817-1894 მესოპოტამიაში არქეოლოგიით იხიბლებოდა. 1840 წელს კი ის ნინევიაში ჩასულიყო და ძეგლი დაეთვალიერებინა. დაუცხრომელი ცნობის მოყვარეობითა და დაკვირვების გამორჩეული უნარით შეიარაღებულმა ლეიარდმა მტკიცედ გადაწყვიტა, რომ უძველესი ქალაქების ნამოსახლარი გორები უნდა ეთხარა. არქეოლოგია მისი ყოვლის მომცველი გადაცება გახდა. სხვა არაერთი დიდი არქეოლოგის მსგავსად, ლეიარდსაც უჭირდა ერთ ადგილზე დიდხანს გაჩერება. ერთი წელი სპარსეთის, ახლანდელი ირანი, ფებში მომთაბარე ბახტრიარებთან გაატარა და ტომის სანდო მრჩევლად იქცა. ადგილობრივ პოლიტიკაზე იმდენი იცოდა, რომ ბაღდადში ბრიტანეთის დესპანმა კონსტანტინოპოლში გააგზავნა, რათა იქ მყოფ ელჩს მრჩევლად დასდგომოდა.
ამ დროისთვის უკვე გაეტარებინა 1842 წლის 3 დღე მოსულში ბოტასთან და გათხრების წარმოების სურვილიც გაღვივებოდა. თუმცა ლეიარდს გროშიც არ ეპატა. ლეიარდმა კონსტანტინოპოლში 3 წელი დაზვერვის არაოფიციალური თანამშრომლის სტატუსით იმუშავა. ამის მერე ბრიტანელმა ელჩმა სერ სტრატფორდ კანინგმა უხალისოდ დართონება, რომ 2 თვე საქმეებისგან გათავისუფლებულიყო და გაეთხარა ნიმრუდთან. მოსულიდან დინების ქვემოთ მდებარე ნამოსახლარი გორები. ლეიარდმა ფსონი იმაზე დადო, რომ ქალაქის გულს ქვემოდან მიაღწევდა. ამიტომ გორებში გვირაბები გაიყვანა. თითქმის მაშინვე მუშებმა მოზრდილი დარბაზი იპოვეს, რომლის კედლებიც დაეფარა ფილებს ლურსმული წარწერებით. ახლა უკვე ვიცით, რომ ეს ასურელი მეფის აშურან სირპალის ჩრდილოეთის სასახლე იყო. იმავე დღეს ლეიარმა მუშები სამხრეთით გადაიყვანა და სამხრეთ-დასავლეთის სასახლეს მიაკვლია, რომელიც მეფე ესრჰადონს აეშენებინა. ლეიარდი დღემდე ერთადერთი არქეოლოგია, რომელმაც 24 საათში 2 სასახლეს მიაგნო. ის გათხრებისას უბრალოდ სასახლის ოთახების დეკორირებულ კედლებს მიუყვებოდა. ლეიარდმა ადრეული ტაძრიდან შემორჩენილი ამოკვეთილი გამოსახულებების გროვა აღმოაჩინა. მათზე ბრძოლისა და ალყის სცენები გამოესახათ. ამ აღმოჩენებმა ხორსაბადის მიგნებები მალევე დაჩრდილა. ლეიარდი ერთი მიზნით მოქმედებდა. მას ხელოვნების სუნთქვის შემკრალი ნიმუშებისა და არტეფაქტების პოვნა სურდა, რათა ისინი ლონდონში ჩაეტანა. იცოდა, რომ ბრიტანეთის მუზეუმში გაგზავნილი უცხო ნივთები საზოგადოებაში სახელს გაუთქვამდა. ვერაფრით ვიტყვით, რომ აღმოჩენილს სიფრთხილით აღნუსხავდა. ლეიარდი და მისი ასურელი თანაშემწე ჰორმუზუდ რასამი ნიმრუდის გორის თავზე დაპანაკდნენ, რაც იმას ნიშნავდა, რომ მათ გარშემო დაბლობების უნაკლო ხედი იშლებოდა. ლეიარდი მუდამ ხიზლობდა, რათა იმ მეზობელი ტომების მოულოდნელი შემოსევებისგან დაეცვა თავი, რომლებიც მასავით საგანძურზე ნადირობდნენ. მათ ადგილობრივი ბელადების ერთგულება გულუხვი საჩუქრებით იყიდა, თუმცა საჭიროების შემთხვევაში არც ძალის გამოყენებას თაგილობდა. დროთა განმავლობაში თავადაც ერთგვარ ბელადად იქცა, რომელიც დავებს აგვარებდა და საქორწინო გარიგებებს დებდა. საოცარმა აღმოჩენებმაც არ დააყოვნა. მათ შორის აღსანიშნავია ფრთოსანი ხარის 3 სკულპტურა, რომლებიც სასახლეს დარაჯობდა. ამ მიღწევების აღსანიშნავად ლეიარდმა თავის მუშებს 3 დღიანი ლხინი მოუწყო. ჩრდილოეთის სასახლეში ამოთხარეს საოცარი ამოკვეთილი გამოსახულებებით დაფარული სვეტი, რომელზეც ხარკის მიმღები მეფე მოჩანდა. გამოსახულებები მეფე სალმანასარ მესამის ძოლწეთა რიცხვით 858-824 წლები სამხედრო გამარჯვებებს ასახავდა. სალმანასარ მესამე გამუდმებით ომობდა მეზობელ ხალხებთან, რომელთა შორის ხეთებიც იყვნენ. ლეიარდმა მოზრდილი ურიკა ააგო და ძიმე მონაპოვარი ტიგროსზე გადაიტანა. არტეფაქტები ბასრამდე დინარის დინებას ცხვრის გაბერილი ტყავებით ძირგამაგრებული ისეთი ტივებით გააყოლეს, როგორებიც ასურულ რელიეფებზე იყო გამოსახული. ამის მერე ლეიარდმა ნინევიასთან კუიუნჯიკის გორაკის გათხრები დაიწყო და სულ მალე გვირაბებმა ბარელიეფებით შემკული 9 დარბაზი გამოააშკარავა. ნიმრუდის სკულპტურების პირველმა პარტიამ ბრიტანეთის მუზეუმამდე 1847 წლის 22 ივნისს ჩააღწია და როცა ლეიარდი ინგლისში ჩავიდა, აღმოაჩინა, რომ უკვე გმირად ქცეულიყო. 1849 წელს მან ნინევია და მისი ნაშთები გამოაქვეყნა. მისი ნამუშევრის ეს ზედაპირული მონახაზი ბესტსელერად იქცა. კუიუნჯიკში გათხრები 1849 წელს განახლდა. ლეიარდმა გათხარა გვირაბების ლაბირინთი, რომელიც სასახლის დეკორირებულ კედლებს მიუყვებოდა. ოთახების ძვირფასი შიგთავსისთვის კი ყურადღება არ მიუქცევია.
ის გზადაგზა გამოჩენილი ამოკვეთილი გამოსახულებების ესკიზების შექმნაში მიწისქვეშ დღეებს ატარებდა, რა დროსაც სამენტილაციო შახტებიდან ჩასულ და სანთლის შუქს იყენებდა. ქრთალად განათებული გვირაბები ლომების იმ დიდებულ ფიგურებამდე მიდიოდა, რომლებიც სასახლის კარიბჭეს იცავდა. შესასვლელის კირქვის ფილებს ჯერ კიდევ ეტყობოდა ასურული ეტლების ბორბალთა კვალი. ლეიარდის მუშებმა იმ სასახლის მთელი სამხრეთ-აღმოსავლეთი ფასადის გათხრა შეძლეს, რომელიც მესოპოტამიაში, სირიაში, ისრაელსა და იუდეაში ლაშქრობების მომწყობ მეფეს სინახერიფს ეკუთვნოდა. სასახლის წარწერები თანმიმდევრულად აღწერდა დაპყრობების, ალყებისა და სამეფო მიღწევების ისტორიას. რელიეფურად ამოკვეთილი მონარქები და ღმერთები ისე გამოიყურებოდნენ, თითქოს ცოტაც და კედლებიდან განმოაბიჭებდნენ და დაუკითხავ სტუმრებს მათი შეწუხებისთვის პასუხს მოსთხოვენო. კუიუნჯიკის მრავალი რელიეფი დღეს ბრიტანეთის მუზეუმშია გამოფენილი და მათ ხშირად ვსტუმრობ. ეს საოცარი ნამუშევრებია. რელიეფების კეთობლიობა გამოსახავს თითქმის 300 მუშას, რომლებიც დიდებულ ადამიანის თავის კონე ხარს დინარეზე მოთავსებული ტივიდან სასახლისკენ ეკაჩებიან. ხარზე შემომჯდარი კაცი მათ მითითებებს აძლევს. ამ ყველაფერს კი ზისგან ქოლგით დაჭდილული მეფე თავისი ეტლიდან ზედამხედველობს. ლეიარდის ყველაზე სენსაციური აღმოჩენაა უცნობი ქალაქის ალყაში მოქცევისა და აღების ამსახველი ბარელიეფის პოვნა. ამ ქალაქის სახელი 1850-იან წლებში თამხლები ლურსმული წარწერების გაშიფრომდე არავინ იცოდა. ლეიარდს ყველაზე მეტად სწორედ რელიეფები აინტერესებდა. პატარ-პატარა აღმოჩენებს, რომლებიც ძვირადღირებული არ იყო, დიდად არაფრად დაგიდებდათ. გათხრებისას პერიოდულად ლურსმულ წარწერებიან თიხის ფირფიტებს აწყობდნენ, თუმცა მათგან ბევრი მტრად იქცა, რადგან გამოუწვავი იყო და მყიფე. შემდეგ კი ლეიარდს ბედმა გაუღიმა, თუმცა თავად ამის მისახვედრად დრო დასჭირდა. გათხრების ბოლოსკენ მან 6 ყუთში გადანაწილებული ასობით წარწერიანი თიხის ფირფიტა იპოვა. ეს სამეფო ბიბლიოთეკის ნაწილი და საბოლოოდ მისი ყველაზე ღირებული აღმოჩენაც გამოდგა. 1850 წლის გათხრების მერე მდინარე ტიგროსით 100-ზე მეტი ყუთი გადაზიდა. მას შემდეგ, რაც ბაბილონთან და კიდევ ერთ ადრინდელ სამხრეთულ ქალაქთან მისი გათხრები წარუმატებელი აღმოჩნდა, რისი მიზეზიც ის იყო, რომ მისი მეთოდები გამოუწვავ აგურთან მუშაობისთვის ზედმეტად მოუხეშავი აღმოჩნდა, ლეიარდი სამშობლოში დაბრუნდა. ბრიტანეთის მუზეუმში ლეიარდის მრავალი ესკიზია დაცული. ეს ერთადერთი შემონახული მტკიცებულებაა მისი იმ აღმოჩენებისა, რომელთა ინგლისში გაგზავნაც ვერ შეძლო. ლეიარდს ჰქონდა არქეოლოგიის დიდებული ინსტინქტი. გაემიჯნა ტრივიალური მნიშვნელობისგან და ჯოვანი ბელცონის მსგავსად აღმოჩენების ადგილების მიგნების იმ ალღოსაც ფლობდა, რომელმაც სამეფო სასახლებამდე და გასაოცარ არტეფაქტებამდე მიიყვანა. მაგრამ მისი მეთოდები უაღრესად დაუხვეწავი იყო და შედეგად ბევრი რამ დაიკარგა. ნახევარი საუკუნის გასვლა გახდა საჭირო იმისთვის, რომ გერმანელ კვლევლებს საბერძნეთსა და მესოპოტამიაში მიმდინარე არქეოლოგიური გათხრები მეცნიერულ დისციპლინად ექციათ. ლეიარდის პიროვნების ამოცნობა რთულია. ყველა ობიექტური სტანდარტით ის თავბრუდამხვევი აღმოჩენებისა და საგანძურის საპონელად ნაჩქარევად და დაუდევრად მოქმედებდა. მთლიან ქალაქებს მხოლოდ ერთი ან ორი ევროპელი თანაშემწისა და ასობით ადგილობრივი მუშის დახმარებით თხრიდა. არსებითად მისი მიზანი სახელისა და ბრიტანეთის მუზეუმისთვის თვალწარმტაცი ასურული არტეფაქტების მოხვეჭა იყო, თუმცა მან ამასთან ადგილობრივებთან კავშირების გაბმა შეძლო და მათგან ბევრი მისი მეგობარიც კი გახდა, რაც ადრეული არქეოლოგისთვის ერთო უცნაური ქცევაა. მართალია მისი ტექსტები და აღწერები შთამბეჭდავის სიმწყობრით გამოირჩეოდა, ოსტინ ჰენრი ლეიარდი უპირველეს ყოვლისა არქეოლოგთან ერთად ავანტიურისტიც იყო, თუმცა მან მაინც მოახერხა ევროპული საზოგადოების ყურადღება ბიბლიური ასურელებისკენ მიემართა და აჩვენა, რომ ძველი აღქმის დიდი ნაწილი ისტორიულ მოვლენებს ეყრდნობოდა.
ლურსმული წარწერების გაშიფრვამ კი მის აღმოჩენებს კიდევ უფრო მეტი მნიშვნელობა შესძინა. რთული გათხრებით და იმით გათანგული, რომ გამუდმებით ფინანსების მოპოვებისთვის ზრუნვა უწევდა, ლეიარდი არქეოლოგიას 36 წლის ასაკში ჩამოშორდა. მან რადიკალურად შეიცვალა ცხოვრების წესი და ჯერ პოლიტიკოსი გახდა, შემდეგ დიპლომატი. ამ პროფესიაში სხვა კულტურის წარმომადგენელთა ურთიერთობის გამოცდილება წარმატებით გამოიყენა. საბოლოოდ ლეიარდი კონსტანტინოპოლში ბრიტანეთის ელჩად დაინიშნა, რაც იმდროინდელ ევროპაში დიპლომატისთვის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან თანამდებობად მიიჩნეოდა. ეს ავანტიურისტი არქეოლოგისთვის ურიგო მიღწევა სულაც არ იყო.